საღამო მშვიდობისა, ეს არის გადაცემა სთორი, მე თათია შარანგია ვარ. ჩემო უსაყვარლესო მაყურებლებო, ძალიან მომენატრეთ. ცოტა დამაგვიანდა თქვენთან შეხვედრა. მქონდა COVID-19, თუმცა ვიყავი ორჯერ ვაქცინირებული და შედარებით მარტივა დავამარცხე ვირუსი. Მინდა მადლობა გითხრათ თითოეულ თქვენთაგან, იმ სითფოსთვის და სიყვარულისთვის, რაც ვიგრძენი თქვენგან და ჯანმრთელობა გისურვოთ. განსაკუთრებული მადლობა ჩემს ოჯახს. Ახალი ენერგიით, კიდევ უფრო მრავალფეროვანი ფორმატით ვიქნებით თქვენს გვერდით ყოველ სამშაბათ 22 საათზე, რა თქმა უნდა ფორმულაზე. Ბევრი ვიფიქრე, თუ ვინ უნდა ყოფილიყო სთორის პირველი სტუმარი, როცა გავიგე ინფორმაცია, რომ ყველასთვის საყვარელი მსახიობი, დოჩი, ნანუკა გულუა გათხოვდა. Რადგან ვერ მოვასწარი მისი ნახვა და ამ ამბების მისგან მოსმენა, გადავწყვიტე, რომ ყველას ერთად მოგვიყვეს, თუ როგორ მიიღო ეს გადაწყვეტილება. გამარჯობა. გილოცავ, ჩემო უსაყვარლესო. ბედნიერებას გისურვებ და სულ სიყვარულში ცხოვრებას. დიდი მადლობა ჩემო უახლოესო და ჩემო ყველაზე კარგო მეგობარო, მეც მიხარია რომ დღეს გნახე პირველად ამ ამბების გასაზიარებლად. თავიდან ცოტა ვინერვიული, მაგრამ ეხა რო ჩაბნელ და ყველაფერი და მხოლოდ მე და შენ ვართ, ყველაფერი მომეხსნა და ვაპირებ. ძალიან კარგად გამოიყურები, აი ანათებ. გეთქვა რა ძალიან ბედნიერი. 126 კილოზე, 125-ზე, 120-ზე, 111-ზე, 98-ზე და ახლა როცა მოხვა მგონი რომ კარგად გამოიყურებ. სხვანაირად ანათებ მართლა. მადლობა. მითხარი, გჯერა თუ არა რომ დამთავრდა შენ ცხოვრებაში ეპოქა, როდის თხოვდები ნანუკა? არა. მართლა არ მჯერა, რომ ეს ყველაფერი დასრულდა და მართლა არ მჯერა, ჯერ ძალიან რაღაცა ისეთი ცხელი და ახალი ამბავია, როცა მე თვითონაც ვერ ვაცნობიერებ საიდან სად გადავინაცვლე და შენ ძალიან კარგად იცი ჩემი დამოკიდებულება ზოგადად ამ სიტყვის მიმართ, გათხოვების მიმართ. ყოველთვის მეგონა რომ რაღაც 60-დან ჯოჯოხეთში გადანაცვლებას ნიშნავდა და რაღაც დიდ ბორკილებს და ბეწვიანი კაცის ხმას სად მიდიხარ და საიდან მოდიხარ ან როდის მოხვალ და ეს ყველაფერი ამ ლეგენდას არ გავს და ახლა პირიქით ხომ ფიქრობ რომ ახლა მოხდი 60-ში? ხო და არ ვიცი, სხვათა შორის ფიქრობ, მე მგონი რაღაცა ისეთი ბედნიერების შეგრძნებები მოდის რომ შენია რომ გული არ გამისკდეს. მოდი დავიწყოთ სულ თავიდან. პირველ რიგში მოგვიყევი როგორ გაიცანით ერთმანეთი? აუ გავიცანით ძალიან ისე რაღაცნაირად ბედისწერა რომ მართლა არსებობს რომ დაგარწმუნებს ეგ შემთხვევა. მოკლედ ვესაუბრებოდი ჩემს მეგობარს, ზუგდიდელ მეგობარს, რომელსაც არც თუ ისე ხშირად ვესაუბრები და ჩემი ტკბილი მოგონებაა და ბავშვობაა, მაგრამ ახლა რომ არ გაქვს ისეთი აქტიური მეგობრობა, აი ეგეთ მეგობარმა დამირეკა და მისთვის შემი მეუღლე არის, როგორი ნაცნობი იცი, აი რაღაცა საერთოდ რო არ უნდა გახსენებოდა არასოდეს. ხო. უცებ ეს მესენჯერით საუბრობდით, ვიდეო თვალით და მითხრები, ხო, ძალიან კარგი ჩემი მეგობარი, უნდა გაგაცნო, უნდა დავრეკო. დაურეკა თურმე მას და უთხრა რომ ესე დოჩი უნდა გაგაცნო და იმ თხრა რომ მისი გაძლება და ატანა არც ერთი წამი არ იქნება შესაძლებელი და ანუ არ მინდა ამ გოგოს გაცნობა. მოკლედ ესე იზულებით ჩართო ონლაინ და ონლაინ გაიცა ერთ ერთ ერთ. აი და ვინახე, რა თქმა უნდა ვერ გეტყვი რომ აი შემიყვარდა ან რაღაცა ისეთი ვიფიქრე ქალვაჟური, შენ ძალიან კარგად იცი რომ ჩემში ამ შეგზების გაღვიძება ძალიან რთული იყო. მაგრამ ძალიან მივამსგავსე ჩემს თავს. რაღაცა ენერგეტიკით, კბილებით, კეთილი ღიმილით თუ პოზიტივით თუ არ ვიცი რითი. აი რომ დავინახე, მივხვდი რომ ანუ რაღაც განსხვავებული შეგრძნება მაინც გქონდა. მართლა, აი რაღაცა ჩემი ადამიანია შეგრძნება მქონდა და ანუ იმ 8 თვის წინ პირველი ჩართვიდან რომ დავიწყეთ ხიხიხიხი ხა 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 ხა, აი ამ ხიხიხიხი ხახაში ისე გავთხოვდით რომ არც მიყვარხარ უთქვამს, არც შენი ცოლობა მინდა უთქვამს, არც სალმუხზე მოხრილი ბეჭდით არ უთქვამს რომ გახდები თუ არა სტანდარტული ეს ყველაფერი. რაღაცნაირად არასერიოზულად მოხდა ეს ყველაფერი. ისე არასერიოზულად, როგორც მე ვარ და როგორც თვითონ არის. ანუ არასერიოზულად კი არა, რაღაცაი პოზიტივით და იუმორში. აი მართლა ვერ მიხვდი როგორ მოხდა ეს ყველაფერი. ახლა უკვე როცა ოჯახის შექმენი თვითონ როგორ იხსენებს ამ პირველ ზარს, როდესაც დაგინახა. პირველი მის მესიჯიც ეს იყო, ანუ იუმორით მომწერა, რომ ცოლი როგორ ხარ იქნებ ჩვენი საერთო მეგობრის გარეშე ვისაუბროთ და აი ეს პირველი მესიჯი რაღაცნაირად მეცხო ესეთი ენერგეტიკა მაქვს რომ ეგრევე კოსმოსში მიდის და ყველაფერი მისრულდება, რასაც იუმორითაც ვისურვებ და ეთყობა მასაც ეგეთი ენერგეტიკა აქვს და გაფრინდა ეგრევე კოსმოსში.
და საიდან ქონდა ის დამოკიდებულება, რომ საკმაოდ რთული იქნებოდა შენი გაძლება, როგორ ფიქრობ სერიალიდან დოჩის როლი? ხო, დოჩის როლმა ხო, მე ხო ძალიან ხშირად ვამბობ, რომ დოჩის როლმა მომის პოტკო მომავალი, ყოველას ისეთი ქალი გონივა, როგორიც ის არის და გამირბის ყოლა, თქო. დაინგრა ეს სტერეოტიპი მის თვალში შეშესახე. ნიშნავს ნამდვილად ზუსტად ვიცი, რომ დაინგრა იმ პირველი წამიდან, როცა ჩვენ ერთმანეთი გავიცანით, იმიტომ რომ მართლა არ შემიძლია მოგიყვა სიყვარულის დიდი ისტორია, იმიტომ რომ ჩვენ მე შემიძლია მოგიყვა მეგობრობის და მეგობრობით დაიწყო ეს ყველაფერი. საოცარი მიჯაჭულობის და ერთმანეთზე დამოკიდებულების და უზომო სიყვარულის და ყველაფრის ისტორია შემიძლია მოგიყვა, ოღონდ არაქალვაჟური ისტორია, იმიტომ რომ ეს ესე შეფუთული არ გქონია. ზოგადად რამდენად მნიშვნელოვანია ეს მეგობრობა წყვილს შორის, როგორ ფიქრობ? Ну, მე სულ ვამბობდი, რომ ეგ არის უმთავრესი. ჩემ შემთხვევაში უმთავრესი არის რასაც ვამბობდი, რომ უმთავრესია და რასაც გეუბნებოდი, რომ უმთავრესია, ესე რომ მეკითხებოდი, რომ ვაიმე, რა გინდა შენ და ბოლო-ბოლო ვინ გინდაო, ესე რომ მეკითხებოდი. ხო, რატომ იწუნებ ყველას, ვინ არის შენი მოსაწონი? აი, გეუბნებოდი ერთ რამეს და მართლა ესეც მოხდა ჩემს ცხოვრებაში. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იყოს ჩემი კარგი მეგობარი. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არ კონდეს ისეთი მანკიერი ხასიათი, როგორიც თვისებები, როგორიც არის მესაკუთრეობა და ეჭვიანობა, ამის გარდა ეს არც ერთი თვისება მას არ აქვს. ყოფილიყო, დიახ, და აუცილებლად ადამიანების, ჩემი ადამიანების და გარშემო ყველა ადამიანების ეს იქნებოდა მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა. ულებში, ტვინში, სივრცეში უნდა შეეტანა მარტო ბევრი პოზიტივი და სულ ესე წარმომედგინა, რომ ერთად მე და ჩემი ქმარი, რომ სადმე მივდივართ, აი ერთი ზეიმი კი არ არის, უკვე ორი ზეიმი. კი, როდესაც მოგილოცე, მახსოვს, რომ პირველი რაც მითხარი, იყო რომ ვიყავი ერთი და ეხლა ვართ ორი შენთვის და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ჩემს მეგობრებშიც, ანუ მე სულ ვხუმრობ საკუთარ თავზე, საკუთარ მეგობრებზეც, ანუ უტრირებულად ხუმრობ, რა თქმა უნდა, და ამის მიღება, აღქმა და მე ამაზე სიცილი არის ჩემი ცხოვრების შემადგენელი ნაწილი. და ეს აქ, იცი როგორ გამჯდარი, ანუ რომ ვეხუმრები რაღაცებს, ანუ მოთხოვნილება გაუჩნდა მე, თუ რაღაცას ამბობს ისეთ სასაცილოს და მე არ მესმის, რაზეც იცის, რომ ჩავიჭერ ამ ყველაფერს. ბევრჯერ იმეორებს, რომ ანუ მე ეს დავიჭირო და მე ერთად ვიცინოთ ამ ყველაფერს. ნანუკა, როდის იყო, როდესაც პირველად მივხვდი და იგრძენე სხვა ფლუიდი მის მიმართ? აი რამ განაპირობა? მეც მოვიხადე კოვიდი. არ მჯერა და არ მითხრა, რომ მართალია, როდესაც ქონდა კოვიდი, ის მოვიდა შენს მოსავლელად კოვიდიან, თა? მოსავლელად არა, მოსანახულებლად და გასართობად. ანუ ცოლკმარი თვითონ კოვიდ მოხდილი იყო თუ არა? გარბის, როცა ერთ-ერთს კოვიდი აღმოაჩნდება, ცოლკმარიც კი დედა შვილი ერთმანეთისგან გარბიან, როცა ერთს კოვიდი აქვს და მეორეს არა. და ეს ადამიანი ჩემთან მოვიდა, შიგნით შემოიჭრა მაშინ, როცა მქონდა კოვიდი და აი მაშინ აი რაღაცა ერთი წკაპ მქონდა, რომ ანუ რას ნიშნავს ეს? შეიარაღებული მაინც თუ იყო სკაფანდრი და შენ? ხო, პირბადე ეკეთე, ხლად პირბადე, ალბათ მე ისიც მოიხსნა, ხო? და ანუ მე 13 პირბადე გავიკეთე და გარეთ აივანზე გავაგდე და ჭკუიდან კინაღამ გადავედი და ანუ ცხელი კოვიდი მქონდა, მე გონა რომ ძალიან მაგარი საქციელია, ნამდვილად, ნამდვილად. ნამდვილად, ანუ ყველაზე რთული კოვიდის დროს ხომ სწორედ ეს არის მარტოობა და ჩაკეტილობა. და იმ დღეს ვიგრძენი ეს ყველაფერი და მე ნახე როგორ იყო, ზუგდიდში წავედი, აღმოჩნდა რომ საქმე ქონდა ზუგდიდში და ისიც ზუგდიდში აღმოჩნდა. ურეკში წავედი ჩემს მეგობრებთან ერთად, ბავშვობის მეგობრებთან ერთად, თათი არის ნერვიულო. ბავშვობის მეგობრებთან ერთად აღმოჩნდა რომ ურეკშიც რაღაცა საქმე აქვს და იქ აღმოჩნდა მთელი ეს პერიოდი ჩემი დასონების, ჩემი ხელის გულზე და ჩემი მეგობრების ხელის გულზე ნანავში იყო მთელი ეს ურეკის განმავლობა. მე აღმოჩნდა რომ კვარიაჩი ერთი დღით უნდა წავსულიყავი და ისიც წამოვიდა და ის მთელი დღე ერთად ვიყავი და რომ დამთავრდა ეს ჩემი ზაფხული და უკან რომ დავბრუნდი, მივხვდი რომ რაღაცა ძალიან დამაკლდებოდა. მაგრამ აი რომ არ უტყდები საკუთარ თავს, ნუ მეგობარია და რა დაგაკლდება თავისთავად. Ну, канакзазе, რა თქმა უნდა, კორონიანი ვიყავი და კორონიანი ჩამოვედი და მე შემოიჭრა კორონიანთან, ესეც მოგიყევი და ну, აი ესეთი ურთიერთობა, რაც გოგო და ბიჭი შორის არის, არ გქონიაო, სიტყვა მიყვარხარ არ უთქვამსო, ხო და მოგვიყევი როგორ გთხოვა ხელი. Ну, როგორ აღმოჩნდით, როგორ გაიღვიძეთ და იყავით უკვე ცოლკმარი. აი ესე მოკლედ ბოლო პერიოდში, ანუ ბოლო რამდენიმე დღე, უკვე რა თქმა უნდა, ორივე გრძნობდით და ეს არისო მეგობრობა და ეს რაღაცა უფრო თითში უნდა გადაზრდილიყო. ოღონდ მომავალში და არა დღეს და ახლა, ასე ვფიქრობდი მე ყოველ შემთხვევაში. და მოკლედ ჩემი მეგობრები ყველა, აი თითქმის ყველა გაიცნო ჩემო მეგობრებმა, რაღაც ისე აღმოჩნდა რომ ერთად ვიყავით ჩემს მეგობრებთან და ამირეკა რომ ჩემს მეგობრებთანაც წავიდეთ. Ну, რა თქმა უნდა, რასაკვირველია, მთელი დიდი სიხარული წავედი რომ მის მეგობრებთან წასულიყავით.
ისე მოხდა რომ მათ მე მეგობარს ყავს პატარა ბავშვი და აძინებდნენ ბავშვს უკვე მე როცა მივედი ღამის მეხრე შესაბამისად ვერავიდოდით და ბიძამისთან და ბიცოლამისთან წავედით. ფეირვერკი ოჯახია ჩვეულებრივად და რა თქმა უნდა ბიძამის დაერქვა ბუძი ამ დღის გავლენის და მთავარი ლიდერობის გამო და ანუ ბიძამის მო გაიყვანა იმაზე და როგორც ჩანს კითხა გიყვარს თუ არა რაზეც მე არ ვიცოდი და მიიღო დადებითი პასუხი და ნუ მერე ცოლად მოიყვანე როგორც იცი ან ცოლად მოიყვანე და აბა რა სვიზამო ამ რაზეც ამან უთხრა და რო შემოვიდნენ უკვე ბიძამისმა დაგლოცა როგორც ცოლი და ქმარი ბიძამისმა ბიძა ფაქტიურად მან შეუწყო ყველაფერი და აჩქარა მოვლენები. რაზეც ჩაკუჩური იყო მე რომ ეუბნებოდი რომ აი ღმერთო რა ხდება გამაგებინე და რომ გავიგერო უკვე ახას მშობლებიც ონლაინ ჩაერთო ბიძამის და უკვე წავიდა ბიძამისი რომ ისი მშობლებიც მოეყვანა. ანუ არ ვიცი მართლა როგორც 16 წლის ბავშვი ინერვიულებდა და გაეყინებოდა ხელები, ფეხები, ვერ ვსუნთქავდა. ყველაფერი დამემართა ამ 20 ყველა წლის გამოცდილ და თავდაჯერებულ ქალს რაღაცა პატარა გოგოსავით ხელვა ნერვიულობა და აი ყველაფერი არ გადავიტანე რაღაცა არის. პირველ რიგში ვისი სახე წარმოედგინე რომ იღებდი ამ გადაწყვეტილებას და ვისი აზრი გაინტერესებდა. ის რომ მე რო ეხა წავსულიყავი მას ვეღარ ვნახავდი ვერასოდეს და ეს იყო გაუსაძლისი ფიქრი ჩემთვის და ეს იყო გადამწყვეტი იმის რომ მიმხდარიყავი რომ ალბათ მეც ეს და რომ ეს ასე არ მომხდარიყო ეს ექსპრომტად როგორც მოხდა როგორ ფიქრობ გაიწელებოდა დროში თუ შეიძლება და საერთოდ არ მომხდარიყო თქვენ მე მგონია რომ თუ ჩემგან ხო იცი რომ ანუ ჩემი პასიურობა იცი შენ ძალიან კარგად თუ თვითონ ამ ყველაფერს არ შემომთავაზებდა თვითონ არ გამიგეგმავდა თვითონ არ შემიწყობდა ხელს ანუ ჩემგან ალბათ ცოტა რთული იქნებოდა ამ ინიციატივის ხელში აღება მე მაინც მასზე დამოკიდებული ვიქნებოდი ამიტომ არ ვიცი როგორ დარანაირად იქნებოდა მაგრამ ძალიან დიდი საცოდავობა იქნებოდა ესე რომ არ მომხდარიყო ნანუკა, ამ გადმოსახედიდან, კახა შენი პირველი სიყვარულია? ამ გადმოსახედიდან, კახა საერთოდ ჩემთვის ყველაზე განსხვავებული სიყვარულია და ყველაზე ძლიერი გრძნობა არის. იმათ შორისაც ვინც მყარებია კი არა, ვინც ახლა მიყვარს და ჩემს უახლოს ადამიანებად თვლი, ანუ რაღაცნაირი სხვა სიძლიერე არის, სხვა სიძლიერე სიყვარულია, რომელსაც ძალიან დიდი ბედნიერების რაღაც შეგრძნება მოაქვს და მართლა არ მქონია ეგეთი არასოდეს არაფერი. თან ნახე, მხოლოდ სიყვარული არ არის, რაღაცა საიმედოების შეგრძნება მაქვს, ანუ მგონია რომ ამ ადამიანის იმედი შეიძლება ყოველთვის ყოველში მქონდეს და ეს იმედი და მასზე დასაყრდენობა ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი შეგრძნებებია, რომელიც მე კარგახანია არ მაქვს და ეხა ისევ დავიბრუნე. გაქვს ძალიან ძლიერი ხასიათი, ძალიან ძლიერი ხარ პიროვნულად და წარმომიდგენია, რომ ყოველთვის ეძებდი თითქოს შენზე კიდევ უფრო ძლიერს. ზუსტად ესე არის. ეს შეძლო მან, ხო? ძალიან ძლიერი ხასიათი აქვს. ძალიან მიზანდასახულია, არანორმალურად პრინციპულია და არანორმალურად მარტივია. ზუსტად ისეთია, როგორც მე ვარ. აი, რომელი თვისებაა მისი, რომელმაც ასე შეგაყვარა? ანუ მე არასოდეს მინახავს ადამიანი მსგავსი გამჭირვალე და მე არასოდეს მინახავს ადამიანი მსგავსი გულუბრყვილო და მიმდობი ადამიანების მიმართ. ანუ წარმოუდგენ, მე ეგეთი არა ვარ. ანუ წარმოუდგენლად გამჭირვალე ადამიანია და წარმოუდგენლად გულუბრყვილოა და ზოგადად ამასაკში არაფერი არ მაოცებს და არაფერი არ გამაკვირვებდა და არც მაკვირვებდა. არც ფინანსური შესაძლებლობები, არც კარიერული რაღაცა უნიკალური მიღწევები, არც არაფერი არ მაკვირვებს. ერთადერთი რამაც გამაკვირვა და გამაგიჟა ეს არის ადამიანი. ესეთი შინაგანი სამყარო. ნამდვილად, ნამდვილად ეგ არის. ანუ იცი საუბრის დასაწყისში ახსენე, რომ როდესაც ონლაინ ვნახე, ჩემ თავს მივამსგავსე ფიზიკურადო. მიჭირს გითხრა, მაგრამ მე როდესაც ის ვნახე პირველად, შენთვის უსაყვარლეს ადამიანს, შენს მამას მივამსგავსე. მის ახალგაზრდობის ფოტოებს, რომელიც მინახავს. მე ხომ მამას ძალიან შენს ხომ არ გაიგივე ეს რაღაც კუთხით? არ ვიცი, იცი? შენთვის ხომ мама იყო ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანი ცხოვრებაში? იცი რა არის, ჩემს რამდენიმე მეგობარს აქვს რამდენიმე თვისება მამასი და სულ მე ამას ჩავეჭიდე და მაგათ ვეუბნებოდი რომ აი მამას მე შენ შენში ვიპოვე ეს, შენში ვიპოვე ეს, შენში ვიპოვე ეს, მისი რაღაცა.
მასში არის თითქმის ყველაფერი. ანუ ისეთი სიკეთე, ისეთი საიმედოობის შეგრძნება, ისეთი წესიერება, ისეთი აი სიალალე, რაც იმას ჰქონდა თვალებში და კვილებში, აი ეს ყველაფერია ამასაც. არ მიფიქრე ამაზე, ხა და მაფიქრე სხვათა შორის. ნანუ ძალიან ძიმე სენსე ბრძოდა მამა. ხო. შენ ცხოვრობის მთავარი ადამიანი, ასე ვიტყვი. როცა გაიგე ეს აი როგორი რეაქცია ჰქონდა ასეთ შეყვარებულ შვილს. როცა ანუ ერთი წლის განმავლობაში ანუ რო გავიგეთ მისი დიაგნოზი, ერთი წლის მერე გარდაიცვალა მამა და ამ ერთი წლის განმავლობაში ზუსტად სამჯერ გარდაიცვალე. ანუ სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. ერთხელ როცა დიაგნოზი გავიგე, მეორე როცა გვეგონა რომ განიკურნა და მეტასტაზები წავიდა და მესამე როცა მართლა გაჩერდა მისი გული, მაშინ მეგონა რომ გარდავიცვალე. ანუ ვიგრძენი ყველანაირად გარდაცვალება მართლა. სიცოცხლის ხალისის დაკარგვა, უმომავლობის შეგრძნება, ძალიან რო გეცოდება ის და საკუთარი თავი და რო უბრალოდ არ იცი როგორ უნდა იცხოვრო მის გარეშე. არის რაღაც სიტყვები მისი, რომელიც სულთან დაკვება და სულ გახსენდება. კი. არავისი არაფერი არ გინდოდეს მამა, გთხო მარტო საკუთარ თავს მოსთხოვე ყველაფერი. თუ გასცემ მერე ნუ შეჭამ ადამიანს, რომ უკან დაგიბრუნოს ეს ყველაფერი. ნუ ეძებ ადამიანებში, მე თუ გიკეთებ, შე რატო არ მიკეთებ, მე თუ გახალისებ, შე რატო არ მაბედნიერებ, მე თუ მოვედი, შე რატო არ მოხვედი. ანუ სულ ამას მასწავლდა. შენ გაეცი, უსაზღუროდ და ნუ დაელოდები. უკან ეს იყოს შენი სიამოვნება. მხოლოდ იქით გაცემა და კიდე სულ მეუბნებოდა რომ გემუდარები რომ აი არასოდეს არავისი მატერიალური მხარით არ ახფთოვანდე და დამოკიდებული არც სერტკაძე არ გახდა მატერიალურად. სულ კონდეს შენი და სულ კონდეს საკუთარი თავის იმედი და მოთხოვნა მოთხოვე მხოლოდ საკუთარ თავს. ახერხებ ამ ფასეულობებით ცხოვრებას. კი სხვათა შორის, იმიტომ რომ ჩემთვის არანაირი აზრი არ აქვს სიმდიდრეს. სულ მაგას ვამბობ, ანუ გაუფასურებულია ჩემთვის სიმდიდრე, ქონება, ოქრო ფული, ანუ არასოდეს ეს ყველაფერი ჩემ ყველაფერი მატერიალური არის. ყველაფერი მატერიალური გააუფასურა. რაღაცნაირი პანიკური დამოკიდებულება ჰქონდა იმის და ვერიტანდა ამაზე დამოკიდებულ ადამიანებს და რაღაცნაირად მიუხედავად ისა რომ მასთან თანაცხოვრება ჩვენთვის ძალიან დიდი ფუნქცია იყო როგორც ფინანსური ისე არაფინანსური და ყველანაირად განებივრებულები ვიყავით. მაინც სულ გმობდა და ამბობდა რომ არ უნდა ვიყოთ დამოკიდებული არავისა და მხოლოდ საკუთარ თავზე უნდა ვიყოთ. როდესაც მისი ეს სიტყვები გახსენდება, მისი ხმაც გესმის? სხვათა შორის მისი ვიდეო არც ერთხელ არ ჩამირთავს, იმიტომ რომ მისი ხმა რო გავიგო, მართლა მგონია რომ ძალიან ცუდად გავხდები. ამიტომ მისი ხმა არ შემიძლია რომ მოვისმინო. და რა შეეხება მამას, მასზე მოგონებები არ მაქვს. ანუ მე მყავდა ყველაზე კარგი мама ამ სამყაროში, რომელთანაც ყველა დღე მქონდა ზეიმი და არც ერთი მოგონება არ მაქვს, იმიტომ რომ როცა ვიწყებ მის გახსენებას, მხოლოდ ის ბოლო დღეები მახსენდება, როცა ის არის მეხსიერებაში. და ამის გახსენებას ბლოკავ. ის კარგი მოგონებები კიდე აღარ მაქვს, იმიტომ რომ რაღაც როგორ მოხდა, იცი? თითქოს ის იყო უძლეველი ხელმწიფე, ყოვლის შემძლე, ჯანმრთელი, რომელსაც ვერაზდროს ვერაფერი ვერ მოერეოდა. ძალიან შეუპოვრად იბრძოდა კიდეც. და მეორე мама იყო ეს, რომელიც ბოლოს ძალიან ძალიან მოერია და ძალიან გამხდარი და ძალიან ტკივილიანი იყო და ეს მეწოდება და მიყვარს და იმას ვერ ვიხსენებ. რაღაცნაირი ეგეთი დამოკიდებულება მაქვს. როგორ ფიქრობ, თვითონ გრძნობდა რომ მალე თქვენს გვერდით აღარ იქნებოდა? არ ვიცი და ეს ცდილობდა რომ რაღაც მნიშვნელოვანი რაღაცები ეთქვა, მოესწრო. მაგიჟებს ეს შეკითხვა, იმიტომ რომ ბოლო წამამდე ამბობდა რომ აქ ვინმე 400-იანზე ხო არა ხართ? მე ხო იცით რომ ეხა გეჟივი წამოფრინდები мама და ერთი წუთი მაცადეთ, სუდადავართ, თქვა რაღაცა ხო არ მოიწყნეთ, ბოლო წამამდე გვამხნევავდა და რომ გვეუბნებოდა რომ აუ ეხა ერთი წუთი აცადე და ეგრევე კარგად გახდება. როგორც ყოველთვის იყო ჩვენი მოტივატორი, ისე იყო ბოლო წამამდე. და ვერ გავიგე, მართლა ესე ფიქრობდა და ვერ გრძნობდა გარდაცვალებას თუ ჩვენ გამოეშინოდა და ჩვენ გვამხნევებდა. ეგ შეკითხვაზე, ამ შეკითხვაზე პასუხი არ მაქვს, მაგრამ აი ძალიან შეუპოვრად და ძალიან ისე გვამხნევებდა აქეთ თვითონ მიუხედავად იმისა, რომ მე არ მინახავს მსგავსი ტკივილებით ადამიანი, ანუ არ ვიცი რა. ბოლო წუთებში თან შენიყავი მის გვერდით.
ბოლოს ამამდე ვიყავით მის გვერდით სამივე შვილი და დედა. Მისი ბოლო სიტყვა, რა თქმა უნდა, იყო მარინა, მისი მეუღლე და ესეთი არანორმალური სიყვარულის მაყურებელი ვარ მთელი ცხოვრება და ამიტომ ვეძებდი ამ ყველაფერს და სხვა არაფერს. ესეც უნდა მეკითხა, კი. და მეზობელმა მითხრა, რომ ნუ გეშინიაო, ანუ ძალიან ბევრი დღე მას არ გაუჩერდა გული რა, უკვე რომ გაითიშა ტკივილებისგან, მაინც გული უცემდა. ის გულისხმა ყოველთვის მექნება ყურში, ის ძლიერი გულისხმა. Და რო უკვე რო შეშლის პირას ვიყავი და მართლა ჭკვიდან შევიშალე ეგ დღეები, მეზობელმა მითხრა, რომ ნუ ნერვიულობა, სანამ ფეხები თბილი აქვს, ანუ არ გარდაიცვლებაო და მახსოვს აი ეგ დღეები, რომელიც სულ ვიყავი მშვიდად, სანამ ფეხები ქონდა თბილად. მერე რო უკვე ფეხმაგაციება დაიწყო, აი იქიდან რაღაცა დიდი პერიოდი არაფერი მახსოვს, რას ვაკეთებდი საერთოდ. აი ამ საშნელი ტკივილის შემდეგ როგორ მოახერხე და დაუბრუნდი გადაღებებს და ჩვეულ რიტმს ზოგადად? ფასადურად დაუბრუნდი, აი ესე დაუბრუნდი, იმიტომ რომ ის შეგრძნებები, რომელიც არსებობდა ჩემში, როცა мама ცოცხალი იყო, არ არსებობს დღეს. ანუ ყველა დილა, როდესაც მე ვიღვიძებდი, მქონდა წარმოუდგენელი ბედნიერების შეგრძნება, რა პრობლემაც არ უნდა მქონოდა. არ ქონდა მნიშვნელობა არაფერს, იმიტომ რომ ჩვენი დილა იწყებოდა მისი ზარით და ჩვენი რაღაცნაირი ისეთი რიტუალური სიმღერით, რომელიც მეძღვნებოდა მე და ამ სიმღერის გარეშე არაფერი აღარ ნათდებოდა მე. უბრალოდ ეს ჩემი სამსახურია, მე ამიტომ უყვარვარ ხალხს, მე ამიტომ უყვარვარ ჩემს მეგობრებს და ან უნდა მეც მომკვდარიყავი და ან ისევ ესე უნდა გამეგრძელებინა ცხოვრება. მაგრამ იმ სინათლით არ ვაგრძელებდი ცხოვრებას და სხვათა შორის აი ახლა ნელ-ნელა რაღაცები მიბრუნდება. კი, და ამ თვალში სხივით დაგიბრუნდა. იცი როგორი რაღაცაა, ხანდახან თანაშაულის შეგრძნება, მაგრამ მგონია რომ ავიწყდება და მაგიტო ხდება ეგ ყველაფერი და მინდა რომ რაღაცა მოვწიო ჩემ თავს და მე რო ხვდები რომ თუ ცოცხალი ხარ და აგრძელებ ცხოვრებას, უბრალოდ ამ ტკივილს გინელებს რაღაცა ძალა, იმიტომ რომ მაგ ტკივილთან ერთად დიდხანს ვერ გაძლებ. როგორ ფიქრობ თვითონ რა აზრის იქნებოდა კახაზე, როცა შეხვდებოდა მას? აუ ის და როგორი ურთიერთობა ექნებოდათ? რა ვიცი, ყველაზე დიდი ოცნება არის ჩემი რომ ეგ მენახა რა, იმიტომ რომ ჯერ დავიწყოთ აქედან, რომ მისი ოცნება ჩემი გათხოვება არასოდეს ყოფილა, შენეს ძალიან კარგად იცი. სულ მიუხედავად რომ მე პატარა დამყავს, მაინც მე ვეგონე პატარა. ეჭერ პატარა, კაცო, როგორ გეკადრება სამბობდა სულ. არავისთვის არ ვემეტებოდი, მაგრამ ერთადერთი რაც ზუსტად ვიცი, мама კაცრი იყო ძალიან, мамასთან რაღაც ფეხაკრები თუნდა გევლო. ერთადერთი, ვინც ყველაფერს ბედავდა მასთან, ვიყავი მე. მან წავედი ღამის 2 საათზე, მიუკეტავდი კარს, გავდიოდი სახლიდან. 5 საათზე შემეძლო მოვსულიყავი, ანუ საერთოდ არაფერზე პრობლემა მას არ ქონდა, იმიტომ რომ მან ზუსტად იცოდა მე ვინ ვარ, რას ვაკეთებ და სადაც გინდა ვიყო, რა დროსაც ვიყო. უნდობა ქონდა შენს მიმართ. რასაც მე ვაკეთებ, მას ესე სუბიექტურად ეგონა ყველაფერი სწორი. და ზუსტად ვიცი, რომ ჩემს ნებისმიერ არჩევანს არც განიხილავდა ჩათვლიდა სწორად, მაგრამ იმ სხივს და იმ ბედნიერებას, რასაც მე შიგნით გრძნობ, მგონია რომ აუცილებლად იგრძნობდა და რა ვიცი, ალბათ ვერც წარმოვიდგენ როგორი ურთიერთობა ექნებოდა და როგორ შეუყვარდებოდა. ნანო, აი მარაჩოლებრივი სიყვარულის მართლა თანამოზიარე იყავი, რასაც უხედავდი დედის და მამის სიყვარულს. რას ითვალისწინებ ახლა შენს ოჯახურ თანაცხოვრებაში? მე გეტყვი რას, მე დედასავით დამთმობი ხასიათი არ მაქვს. ანუ დედასთვის მხოლოდ არსებობდა რა უნდა მამას. აქედან გამომდინარეობდა მერე ყველაფერი. ანუ წყალსაც სვავდა და ყავასაც სვავდა იმ პერიოდში, როცა მამას რაღაცა არ ქონდა მისთვის. ყურადღება არ მოაკვდებოდა. აი რაღაცნაირად ყველაფერი მის გარშემო იყო. მე მაინც ვფიქრობ, რომ ესეთი დამოკიდებული ჩემს ქმარზე არ ვიქნები, მაგრამ ზუსტად ერთადერთი რაც მაქვს მათგან აღებული, რომ მუდმივად დაუსრულებლად ჰქონდათ ერთმანეთის მიმართ სიყვარულის ახსნა, უზომო პატივისცემა, უზომო ჩიფუ-ჩიფუ რაღაცა, რაღაცას ჩიფ-ჩიფ. რომ თითქოს გარესამყარო არ სჭირდებოდათ, ხო, ერთმანეთს გარდა. იყვნენ და სხვა შორის კახასაც ეგეთი ოჯახი ყავს და ზუსტად ესე არიან კახას მშობლებიც, ჩემთვის რაც ფასეული არის. და აი ის მამის სიტყვა და მამის ტექსტები დამხვდა კახას მამა, რისთვისაც ალბათ რავიც ყოველთვის მადლობელი ვიქნები და ანუ დაბრუნდა რაღაცნაირად ეს კაცი, დაბრუნდა ჩემს ცხოვრებაში რა და ძალიან ბედნიერი ვარ, რა თქმა უნდა. ნანუ დღეს ხარ ჩემს წინ
ძალიან ლაღი, თავდაჯერებული, პოზიტიური ადამიანი. როგორ ფიქრობ, ბავშვობიდან მოდის ეს ყველაფერი? პატარა ასაკში ასეთი იყავი? თუ რაღაც კუთხით მირაჟით შეიძლება ზოგჯერ იყოს ეს მუდმივად კარგ განწყობაზე ყოფნა? ნახე როგორ არის, ჯერ ერთი გენეტიკური არის, мама იყო ყოველთვის ძალიან კარგ ხასიათზე, ჩემი ნანუკა არის ყოველთვის კარგ ხასიათზე. რაღაცნაირი ისეთი ოჯახი იყო, მხიარული რაღაცნაირი ოჯახი არის რა და ყველა ყოველთვის კარგ ხასიათზე იყო. მაგრამ მე განსაკუთრებულად მაქვს ეს ჩემი ხასიათი ალბათ იმ ზედოზირებული სითფოს მიღების გამო, რასაც ვიღებდი ჩემს ოჯახში. ჩემი მშობლებისგან, ჩემი დებისგან, ჩემი სკოლისგან, ჩემი ნათესავებისგან ყოველთვის გამორჩეულად სითფოთი მექცეოდნენ და ყოველთვის გამორჩეულად მნიშვნელოვანი ვიყავი მათთვის და სულ რაღაცნაირად ფსონს დებდნენ ჩემს. ანუ იმას რომ ძალიან დიდი სიყვარულში იზრდებოდი ამას განაპირობა. და პასუხისმგებლობა მქონდა რომ აი ნანუკა მოდი ეს თქვი, ნანუკა იმას დასცინე, ნანუკა იმან როგორ თქვა. დიების გაკეთება გეხერხება ბავშვობიდან. მუდმივად მევალებოდა რომ გარშემო ადამიანები ყოფილიყვნენ კარგ ხასიათზე და მე უკვე ჩამომიყალიბდა ეს რომ მე არ უნდა ვიყო ცუდ ხასიათზე, თორე არავის არ ვეყვარები და არავისთვის სასურველი არ ვიქნები და მე გამიჭდა უკვე ეს ყველაფერი და ახლა მე თვითონ ვაკონტროლებ ჩემს ხასიათს. აი თუ ძალიან ცუდ ხასიათზე ვარ, რაც მართლა ძალიან იშვიათად ხდება, რაღაცნაირად ვერიდები ყველაზე ყველაფერს და რომ გადის მე ეს მიზეზი, აი მე აუცილებლად ვყვები რომ ესე ვიყავი და შენ იცი ჩემი ეს თვისება. მე ვიცი რომ ცუდ განწყობაზე ყოფნაც ისეთივე გადამდები გაქვს, როგორც აი ეს პოზიტივი. ზუსტად ეგ არის და ამას ვარიდებ ყველას და მე მგონი კარგად ვიქცევი. როცა ბავშვობაზე ფიქრო, პირველი ვინ გახსენდება? მამა. мама махсандеба და მე დედა სხვაშორის ეხლა მეუბნება დედაც ძალიან ბედნიერი იყო ყოველთვის რომ ვინ უფრო გიყვართ мама იყო ჩვენი პასუხი და ყველაფერზე мама ის იყო ყველაზე ბედნიერი იმიტომ რომ მისთვისაც ნუგზარით იწყებოდა და მთავრდებოდა ყველაფერი და ახლა დამირეკა და მითხრა რომ შენ ორი დღე რო არ დამირეკე რაც გავთხოვდი მაშინ მითხრა რომ ძლივს გადმომინაცვლეო პირველ ადგილას, რაც мама გარდაიცვალა მას მერეო და ახლა ისევ მეორე ადგილას აღარ გადამიყვანო და мама მახსენდება მართლა ბავშვობაზე, პირველი მახსენდება мама. ადგილი ზუგდიდი, ზუგდიდი, ყველა ვარიანტში ზუგდიდი. დღესაც ძალიან ხშირად ჩადიხარ. კი, და ლოკაცია ჩვენი საძინებელი, არ ვიცი რატომ მახსენდება, ჩემი და ნუკას საძინებელი. პატარები ვართ და мама თავისი ზღაპრით. мама გიკითხავდა ზღაპრებს. мама, იცი როგორ თაღლითურ ზღაპარს გიკითხავდა, სულ ეზარებოდა და მე და ნუნუკას შორის წვებოდა და დღესში მიდიოდა ლო. მიდიოდა, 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 არ სრულდებოდა, მიდიოდა. მე ასობაში გეძინებოდი. მე მაცადეთ, მე ანუ ეზარებოდა ზღაპრის მოყოლ, მიდიოდა იყო მხოლოდ აი მთელი ცხოვრება ამ მიდიოდაზე გვეძინებოდა და აქ სული ამოგხვდა სად მიდიოდა რასაკეთებდა ეს ლომი უპასუხოდ დარჩა ეს შეკითხვა. ნანუ თბილისმა მოახერხა შენს გულში სახლის ჩანაცვლება? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ახლა არის თბილისი ქალაქი რომლის გარეშეც მე ვერ ვიცოცხლებ იმიტომ რომ ზუგდიდი არის ქალაქი რომელიც არის ჩემი ყველაზე საყვარელი, ყველაზე თბილი, ყველაზე ტკბილი, მაგრამ იქ მე ვერ ვიცხოვრებ უკვე. ხო. ის რიტმი, ის რეჟიმი, ის ტემპი ჩემთვის უკვე არის მიუღებელი. აი ეს არის ახლა ის ყველაფერი, სადაც მე სახში ვიყავ. და სადაც საზოგადოებამ ძალიან მალე შეგიყვარა, წამიგიყო, რაც მნიშვნელოვანია. მართლა არასოდეს მქონია განცდა იმის, რომ ჩამოსული ვარ, ანუ სულ აქვს ეს პრობლემა და მე მართლა არასოდეს ვქონია. თუმცა შენ არასდროს ინიღებოდი, რომ იყავით თბილისელი და ესეც კარგად განაწყობდა საზოგადოებას. არა, რა თქმა უნდა და ანუ არასოდეს არ მახსოვს მართლა, რომ აი ჩემი ზუგდიდელობა ოდეს მე ვინმესთვის დასაზრახი ყოფილიყო, ან შეურაცხყოფა მოეყენებინა ვინმეს, ან ანუ მართლა არ მახსენდება. ყოველთვის ყველა სოციუმში ვარ მიღებული, იმიტომ რომ ვარ ის, რაც ვარ და ამ ადამიანებისთვის ვარ სასიამოვნო შეუნიღბავი ალბათ. დედამ და კახამ გაიცნეს ერთმანეთი და როგორ? აი მე. კახა მოვიდა ჩვენთან. ფარდებით და თეთრი პერანგი. თავიდან დედას ხო არ ეგონა რომ რაღაცას ეთამაშებოდი? დაიჯერა უცებ? საერთოდ მეცაც გეტყვი რომ დაურეკა კახამ და უთხრა შენ ისიძე. არა, ნანუკა გითიშავი ხლა ტელეფონზე და უთხრა, იმიტომ რომ ხო იცი რომ კაცის ხმაზე, ქალის ხმაზე 10000 ჯერ ვურეკავ დღეში დედა ჩემს და ეს ჩემი საყვარელი გასართობია. კაცის ხმით როგორ ურეკა უნდა ყვი? კაცის ხმით შეულაბრი ვარ. განასახიერეთ შეიძლება. ვერ გათხოვილი ქალი ვარ და კაცის ხმით აღარ საუბრო. და მოკლედ ვერ დაიჯერა. ძლივს დააჯერა კახამ, ესე შვებოდა ხელებს კახა, იმიტომ რომ თან უჭირდა ჯერა ამ წინადადების თქმა და რო უთხრა და იქიდან არ უჭერებ და ვერ გაიგე. ნანუკა გითიშო ტელეფონზე. მე ამ ყოლას.
მე უკვე რომ მოვიდა, ანუ მარინა ძალიან ნერვიულობდა, ძალიან განიცადა, ანუ წნევა ქონდა და რავი, პატარა გოგო გაუთხოვდა და ძალიან განიცდი და რომ მოვიდა კახადა, რომ ესე თქვა, რომ გამიღიმაო, ყველაფერი დამთავრდაო. ანუ ყველა ხელვა და ყველაფერი წავიდა მისგანაც, რომ გაუღიმა. იმიტომ რომ ისიც ძალიან ადვილად გრძნობს ადამიანის ენერგეტიკას და სიძლიერეს. რა თქმა უნდა. შენს უმცროს დას, რომელიც სულ შენთან ერთად არის, როგორი რეაქცია ქონდა? შეიძლება კიდე ტირილი დავიწყოთ ეს გადაცემა რა. ანუ არ ვიცი, მე გავზარდე, რომ დაიბადა, ჩემს დაბადების დღეზე დაიბადა 4 ნოემბერს და მითხრეს ჩემმა მშობლებმა, რომ შენი საჩუქარი უნდა გაჩუქოთო და წამიყვანეს სამშობლოს და ეს ერთ ტონიანი თეთრი ბავშვი მანახეს. რამდენი წლის იყავი მაშინ? 8 წლის ვიყავი და რომ ნახე ჭკუიდან კიდეღამ გადავედი. მე ავარჩიე ბევრ ბავშვ შორისთან, რომ ეს იყოს ჩემი საჩუქარი თქო და მას მერე ძალიან გაოგნებული ვიყავი მთელი ბავშვობა. ხელში რო არ მაჭერინებდნენ, რომ ჩემი საჩუქარი თუო მე მინდა, როგორც მინდა ისე მოვექცე. და ესია დღემდე ჩემი საჩუქარია, მის გარეშე ერთი ღამე არ მიძინია და მის ის არის ჩემი საფიქრალი და ის არის ჩემი პატარა სვეძახი და ეხლა ჩემზე 8 წლით პატარა ხოდა როგორ ეგუება ეხლა იმას რომ მხოლოდ მისი არ ხარ. ჰა, იცი რა არის, მისი თვისებები და მისი ხასიათი ჩემისგან განსხვავდება. ის არ არის ემოციური, ძალიან გაწონასწორებულია, ძალიან დინჯია და არ იმჩნევს არასოდეს არაფერს. ძალიან მიყვარს და მე უფრო განვიცდი, მაგრამ თან იმხელა სიხარული და ბედნიერების შეგრძნება მაქვს, რომ დიდად დავძლიე მოკლედ ეგ ყველაფერი, რომ პატარა როგორ დამეტოვებინა მარტო. და ის უფროსი ხა როგორ დღეში იქნება ხო იცი. რა თქო. გადაქოთქოთებულია და ყველაფერი თავის თავზე აქვს აღებული ეს რაღაცა, ეს სარიტუალო რაღაცეები. წამყვანის ამპლუა როგორ მოირგე? აუ, რა კარგია. ამასობაში ჩეროს წვენ შემოგთავაზებ, რომელი გირჩენია? ფორთოხლის თუ პროწევა? თითქოს აღარსო, ქუთაისელი ქმარი მყავს, ყვითელი დამისი. ყვითელს გთავაზობ. კარგი, აუ, კარგია წამყვანობა. იუმორისტული გადაცემა მიმყავს. ესეც ხო ჩემი ერთ-ერთი ოცნება არის და მიმყავს სამ უმაგრეს გოგოსთან ერთად, რომელთა კომპანიაში ყველაზე კომფორტულად და ყველაზე ბედნიერად ვარ. გიჟდები და ჩემი სალომეს ხა ვერ შევადრი, იმიტომ რომ სალომე მართლა ჩემი უკვე წლების სტაჟიანი მეგობარია, მაგრამ თეონა და ალექსანდრაც მე მგონი უტოლდება ჩემს 100 წლის მეგობრებს იმ განწყობით, რა განწყობაც მათ მიმართ მაქვს. მოკლედ ჩვენ მოვედით, რომ სიტყვაზე არ ვენდოთ ნანუკა გულუას და გავიგოთ თუ რამდენად კომფორტულია მართლა მასთან მუშაობა. მოვისმენთ. გოგოებო! ლამაზებო! თათია შარანგია from Samen Grelo. არამცდა არამც გითხრათ ახლა რატო მოვედი? მოკლედ თვითონ მოგვიყვა გადაცემაში, რომ ძალიან კომფორტულია თქვენთან მუშაობა. ხო, განსაკუთრებით. მე ვკითხე, ვისთან უფრო კომფორტულია თქო და ცოტა გამოარჩია სალომე, ნუ სადა? მაგრამ თქვა რომ ყველას ისე შევეჩვიე. რატო იტყუები? მე ვთქვი რომ ვისაც ხუტება, ის არის მის კომფორტულია. მე ვთქვი რომ კომფორტულია. ნახე, ის ჩემი დაქალი ეჭვიანი პარაზიტია. ნახე და ის სალომე რომ გამოარჩია, ეცა ეხა და თქვენ ჩა. ხო და გოგოებო, თქვენ რას ეტყვით? მართლა კომფორტულია მას თამაშავა თუ აუტანელია? ნანუკასთან? ანუ ნამდვილად არ არის კომფორტული, იმიტომ რომ მე კონდიციები აუტანელია. და ძალიან წუხდებით. მართლა კელია, ლოგიუ. რას წუხდება ამისი მარიონეტია და მისი ემოციები გასმაგდა და კიდა ილიდა. მადა აქვს მომატებული სხვათა შორის? მადა მომატებული ხო და ჯოტოს ელოდება. ყველა გამეჟღერეთ ჯოტოს ელოდება. როგორ გეგმავთ ხოლმე გადაცემას, ესეც მითხარით რა? გეგმავთ ამ ყველა ფერს, ყველა რო იცინით, ყველას რო აცინებთ, ყველას რო კარხასიაზე აყენებთ. ასე გეგმავთ და მიწესოთ. ექსპრომტად არის ყველაფერი. იმპროვიზაცია. ფიქრიბები და ვამბობთ რომ თემა გვაქვს ზაფხული სტუმრები ყავს თათია შარანგია. ცო, ნუ იტყუები მაგას როდის გეუმები. ალე შენ ჩუმად იყავიო. არა, ალე ნახე. ძალიან ანანაცემა. ალე საფიუმორი გასატეხებს ყოველ ალე ეძადება ყოველსაც. ალე საკ საშინელი უწარესი იუმორი აქვს. აქ ჩუმად იმიტომ არის რომ ანუ შანსი არ არის ის რომ ხუმრობს განადგურებს და აი ყველი და როლები გადანაწილებული გაქვს. როლები თემა ჯერ ვერ დავით.
ნუპო. Და ეხლა ველოდები ინტერნეტში ტესტები რო არის, რომელი პერსონაჟი ხარ ამ სერიალიდან, რომელი პერსონაჟი ხარ ამ ვიცი სალომე და ერთი ნამიოკი ოდეს მე ცხოვრებაში გაეგოს. მე რე შე რომელი არის? შე ხარ მსახიობი თუ მე პროფესიონალი? აა. ამ მონაწილეობდა სერიალში ხო? სალომე მაცადე აქ მაინც მაცადე. აი მე არ მინდა გაითორმე ვიცი რა გამაგდება შენი გადაცემი და გეწყებათ უკვე როგორ ცხედა. აქედან და ჩემი ცხოვრებიდან და ჩემი სიცინა და ჩემი ნებისმიერი ადგილიდან სადაც მე ვარ. შენ თათია შარანგი ვერავინ არის. პროდიუსერი მკაცრი ეძახის. ვინ არის? თათია შარანგი ჩემთან ერთად მიყავს დღეს გადაცემა. ვის არა პრობლემაა? მე. მოდი. არა, თავს როგორ პარკი. აბა. იმოძრავე. ფოტო არ იქნება. აბა დაიდავე პარკი. გოგოებო, ძალიან დიდი მადლობა და წარმატებას გვისურვებთ. ზოგადად სამივესთან ერთნაირად კომფორტულად ხარ მათთან? ძალიან კომფორტულად ვარ. ალესთან კომფორტულად ვარ, იმიტომ რომ გიშდები მის რაღაცნაირ ქალურ ჩევებზე, რომ აბსოლუტურად არაქალურს რომ მე მაძლევს რაღაც ჩევებს. ახლა არის როგორც თევზი წყალში რომ გავთხოვდი, კიდე უფრო გაფართოვ და მისი რჩევების არეალი და ადრე თუ აი ესე მაძლევდა რაღაც რჩევებს, ეხა უფრო ბედნიერად. ახლა რა იყო პირველი რჩევა, როცა გაიგო რომ ოჯახი შექმნა? ნანუკა, რაც არ უნდა მოხდეს, ეხა მე მესმის შენი შეჩეული ხარ მარტო ყოფნას. შენ ანუ ღამე ცილის წინ თუ მოხდა ისე რომ საყვარელი ადამიანი სიყვარულს არ აღიხსნის, ისე არ დაიძინო, გაიღვიძე და კატის თვალები თუ თხარი ძვირ ფასო, რამის თქმა ხო არ დაგავიწყდა. მისული არ ვიყავი სახლში და დავაკეთე ეს ხამე. მოკლედ აი ძილის წინ კატის თვალებით ვუთხარი კახას რო ძირფასო, რამე ხო არ დაგავიწყდა. და იცი რა მითხრა? ო, ძილინებისა. და მოვედი და ალე კინაღამ გაუგლიჯე მეორე დღეს რომ თავი დამანებე თქო რა. შენ თვითონ ხშირად ეუბნები რომ გიყვარს? კი, ყოველ წამს, ყოველ წუთას მე ხო იცი ამ ყოველფრის გარეშე არ შემიძლია, იმიტომ რომ ვერ ვიტევ, ძალიან მიყვარს და მინდა რომ იცოდეს რომ ძალიან მიყვარს. თვითონ არ მეუბნება ხშირად, იმიტომ რომ ისეთი არის. არაუფასურებს თითქოს ამზე. ანუ მე ვერ ვიტან კაცს რომელიც მოსიყვარულია და მიყვარხარ მიყვარს. ქალი ქალზე ვგიჟდები ეს წესი და კაცი რომელიც იღებს ამ ყველაფერს და ზუსტად ეგრეა. ჩემი ცოლის და ქალები დაიწყო უკვე ჩვენს არხზე. უნდა ველოდოთ თუ არა მეგრულ ხას და კონკრეტულად დოჩის. ყოველთვის სიურპრიზი არის როგორც თქვენთვის, ისე ჩემთვისაც და ჯერჯერობით ტრადიციული ცეკვა არ შემისრულებია სცენარის მოსვლასთან დაკავშირებით. მეც ველოდები. არ ვიცი. ნანო, გადაცემაში ძალიან ხშირად მეცვა შენს მიერ შექმნილი ბრენდის კორდეროის ტანისამოსი, რაც ყოველთვის ხდებოდა მოწონების საგანი. როგორ მიიღე გადაწყვეტილება, როგორ მოვიდა ეს იდეა, რომ ბრენდი შეკექმნა? იცი რომ ჭარბწონიანი ვიყავი და ვერასოდეს ვყიდულობდი ტანსაცმელს. ამიტომ ყოველთვის მიყვარდა და მიწევდა შეკერვა. ღრმა ბავშვობიდან. ამიტომ ეს დახატوان მოფიქრება იმის რა მინდო და ჩამეცვა ძალიან ღრმა ბავშვობიდან მოვიდა. ნანუ, ყავს ძალიან ბევრი მეგობარი. არმია მეგობრების, რომლებსაც ძალიან უყვარხარ და შენ თავად ყოველთვის ამბობ, რომ ეს არის შენთვის უდიდესი სიმდიდრე. რა თქმა უნდა. უწყენინები ხარ თუ არა მეგობარს და დაგიკარგავს თუ არა ახლო მეგობარი? კი. სხვათა შორის ძალიან გვიან. ანუ ბავშვობიდან ვიდრე ენა ავიდგი დღემდე ყოველთვის მომყვებიან ის ბავშვობის მეგობრები და მე ის არმია და ჯარი, რომელსაც დრო და დრო ვიძენდი, ანუ აი ასეთი დიდი ერთი ოჯახი ვართ ამ ჩემი მეგობრების. და მოვედით აქამდე, მაგრამ იყო კი. ზედიზეთ იყო, რომ მოხდა ეგეთი რაღაცა. ზედიზეთ? კი. ჩემი ორი საუკეთესო მეგობარი დავკარგე. რატომ როგორ ფიქრობ? იცი რა არის, არ ვიცი, ამ თემაზე საუბარი დიდან არ მინდა, იმიტომ რომ ის ადამიანები დღეს შემ ცხოვრებაში არ არიან და ვერასოდეს ვერ იქნებიან, როგორც მე მათ ცხოვრებაში, იმიტომ რომ მე ამ ადამიანებზე ფიქრი და მე ამ ადამიანების ცხოვრების ფოლოვერობა არ მინდა, იმიტომ რომ ახლა არ მაქვს მათ მიმართ ის უზომო შეგრძნებები და ინსტინქტი, რაც მქონდა და ამიტომ მირჩევნია, რომ ის იმ უზომო სიყვარულად დარჩეს, რაც იყო და დავკეტე და დავამთავრე ამ ადამიანს. საკუთარი თავი არ დაგიდანაშაულებია? იცი რა, არა. იმიტომ რომ არსებობს რაღაცეები, რაც ზუსტად იცი რომ არ გაგიკეთებია და რაშიც ზუსტად იცი რომ არ ხარ დამნაშავე. ანუ
ვერ ვაღიარებ, რომ მეგობრისთვის მიღალატია და რომ მეგობარი უგულებელ მიყვია. Რომ მეგობარი მომიტყუებია, ვერ ვაღიარებ ამას, არ არსებობს. Მაშინ ჩემს ადამიანობას, ჩემს თავს, ჩემს ყველა პრინციპს უნდა გადავარო, იმიტომ რომ მე მარტო მეგობრებისგან შევდგები. მე დღეს შევქმენი ოჯახი და არავინ არ იცის როგორი ცოლი ვარ და ამაზე ვერავინ ვერ ილაპარაკებს. მე შვილები ჯერ არ მყავს და ვერავინ ვერ იტყვის როგორი დედა ვარ. მე რაც ზუსტად შემიძლია ვთქვა, რომ ვარ კარგი მეგობარი და ამისთვის ვარ დაბადებული და ვერ ჩავუხმავდები, არ შემიძლია. ძალიან მტკივნეულია ჩემთვის ეს. Რა თქმა უნდა, ზოგადად რას ვერ პატიობ ადამიანს და რა შემთხვევაში კარგა? Რა შეიძლება გახდეს ამის მიზეზი? ნახე, რას ვერ პატიობ, ყველაზე მეტად რაც მეტკინება, ჩემმა ყველა მეგობარმა იცის. ყველაზე მეტად რაც გულს გამომაგლეჩს, სულ რამდენიმე პუნქტი არის, რაც ჩემთვის ძალიან სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი არის და ჩემს თავში ფიქრობ, რომ ვაფასებ. თუ აი ამას შეურაცხყოფ, ანუ წადი ჩემი ცხოვრებიდან. რას ეტყოდი ახლა მათ? ვერაფერს, იმიტომ რომ არ არსებობენ. როცა იყვნენ და არსებობდნენ, ძალიან ბევრი სიტყვა მაქვს მათთვის ნათქვამი. გულწრფელად და მთელი არსებით. და დღეს რა უნდა უთხრა ადამიანებს, რომელიც შემცხოვრებაში არ არიან და ვერასოდეს ვერ იქნებიან? არაფერს. საკუთარ თავს ადუად პატიობ? რაღაცებს კი, რაღაცებს არა. და სხვათა შორის ამ ორი შემთხვევის მერე მოვიდა საკუთარი თავის სიყვარული და პატივისცემა, იცი? ყოველთვის ვადანაშაულებდი საკუთარ თავს ყველასთან ურთიერთობაში. ეს იყო საცხოვრო ისტორია, თუ ეს იყო მეგობრებთან ურთიერთობა, სულ თავი დამნაშავე მეგონა. აი, ალბათ მე ვერ მივაქცი ყურადღება, ალბათ მე ხოიცი რა ტიპი ვარ, ალბათ მე ზედაპირულად ვერ მივხვდი, ვერ მივხვდი. აი ამ შემთხვევის მერე მოვიდა, გავიზარდე რაღაცნაირად და საოცარი პატივისცემის შეგრძნება მოვიდა საკუთარი თავის. ანუ იმდენად ღირსეულად გადავიტანე და იმდენად ღირსეულად გავუძელი და იმდენად ღირსეულად მოვიქეცი შედარებით, რომ ძალიან გაგეზარდა პატივისცემა საკუთარი თავის მიმართ. ძალიან კარგი გოგო ვარ და ძალიან მაგარი ადამიანი ვარ. ეს ყველაფერი მე ახლახან ვირწმუნე და ძალიან კარგი შეგრძნება. რა არის შენ ცხოვრების ყველაზე დიდი შიში? ჩემი ახლობელი ადამიანების დაკარგვა ხო არის საშინელი შიში და არ ვიცი რა. ადრე იყო სიკვდილის შიში, ეგრევე ვამბობდი, რომ სიკვდილის შიში და მამას მერე აღარ მეშინია სიკვდილის. ეხლა ერთადერთი ისევ მეშინია, რომ ჩემი ძვირფასი და ახლობელი ადამიანების ჯანმრთელობას რამე საფრთხე არ მიადგეს და იყვნენ კარგად და ჯანმრთელად. მეტი არაფრის არ მეშინია, მეტი ყველაფერს მოვერევი ამ დედამიწის ზურგზე. როგორ ფიქრობ შენ და კახას ოჯახში ყველაზე მეტად რა შეინარჩუნებს ბალანსს? იუმორი. აჰა. გადაგვარჩენს აუცილებლად, იმიტომ რომ ყველანაირ სირთულეში ზუსტად ვიცი რომ შემიძლია რომ გულიანად გავაცინო და პირიქით. იუმორი იქნება ფუნდამენტი, რომელიც ჩვენს ოჯახს არასოდეს არაფერს არ დაუზიანებს და ის უსაზღვრო შეგრძნება, რომელიც ყოველდღე უფრო ძლიერად მოდის ჩემთანაც და ვგრძნობ რომ მასთანაც ესე და მინდა რომ სულ მზარდი იყოს ეს ყველაფერი და რაღაცა წარმოუდგენელ კულმინაციამდე მივიდეს და დარწმუნებული ვარ ამაში. მეც დარწმუნებული ვარ. რას ეტყოდი ახლა 15 წლის ნანუკას? ვაი მე ღომს რო ჭამს მთელ ქვაფს, რას ვეტყვი? რას ვეტყვი და მართლა ვეტყვი პირველ რიგში რომ ნუ ჭამს ამდენს, იმიტომ რომ მე ძალიან მაწვალებს რომ ეს ყველაფერი დავაკლებინო და რაც დააგროვა ეგ ყველაფერი არ გამიკეთოს. ამის გამო შემდეგ გაიარე საკმაოდ რთული. შემდეგ გავიარე რთულესი გზა და შევეხვეწებოდი ამას, რომ არ მოიპარო სახლიდან ყველი, ღერღილი, პური, ცომი, დამცხვარი ხაჭაპური და არ გადაირბინოს მეზობელ ზინაიდასთან და იქ არ ჭამოს ეს ყველაფერი. ამას მთელი გულით შევევედრებოდი და მეტი არაფერი მშურს იმ 15 წლის ნანუკასი ვეტყვი, რომ შენი მშურს, იმიტომ რომ მას აქვს საშუალება, რომ ჩაეხუტოს და შეიგრძნოს ის ყველაზე საამური სუნი, რასაც მამა სუნი ქვია. ნანუ, ეპოქა როდის უნდა გათხოვდე დამთავრდა? ახლა დაიწყება როდის უნდა გააჩინო შვილი? მართლა? რა თქმა უნდა. ჯერჯერობით რას უპასუხებ მათ? ორსულა დავარსი მეტია. ბევრი შვილი კიდე გყავდეს? აა, სხვათა შორის ხო, რამ ალბათ, არ ვიცი, რამდესაც ღმერთი მოგცემს არის ამ დროს სწორი პასუხი, მაგრამ ბევრი შვილი რანაირად უნდა მოვასწრო ამდენი საქმის ფონზე. ორი შვილი მინდა რა მოკლედ. ნანუ, ასე დატვირთულ დღის წესრიგში თუ გრჩება დრო თავის მოსავლელად? საღამოს და დილას უფრო, თან არ ვარ ძალიან
გადაგიჟებული ამ თავის მოვლაზე, იმიტომ რომ რაღაცა ეს ბუნებრივი რაღაცები მომწონს და ზოგადად თვითკმაყოფილების შეგრძნება ყოველთვის მაქვს. არ ვიცი ეს თავდაჯერებულობა საიდან მაქვს, მაგრამ მაშინაც მქონდა 200 კილოს რო ვიწერინდი, ეხლაც მაქვს კომპლექსი არასდროს ქონია. Არა, იმიტომ რომ თუ ლამაზი ხარ და ესე გგონია რომ ლამაზი ხარ და თუ ადამიანების ბულინგს გულთან ახლოს არ უშვებ, ანუ არ აქვს მნიშვნელობა როგორ ტყავში ზიხარ. ისე ყოფილი ხარ ბულინგის მსხვერპლე? კი. მართლა? იცი როდის მერე, როცა მე თვითონ შეგიძლია ის მდგომარეობა, რომელშიც ვიყავი. აი, როცა მე შემზიზღდა საკუთარი თავი და სარკეში რეალურად დავინახე, რომ ვაიმე, აი მე უკვე ყველაფერი გავიგეთორე. მანამდე როცა მეგონა რომ არაფერი და თავდაჯერებული ვიყავი, არაფერი არ მესმოდა საერთოდ ჩემზე რას ამბობდი. საფთე აქო ქსელმა იმპექსმაც ისრონა შენს მარადიულ ახალგაზრდობაზე. ძალიან დიდი მადლობა იმპექს. და გადმოგცა საჩუქარი. უღრმესი მადლობა. Organuli da naturaluri kosmetikuri italiuri premium brendis Phyto Relaxis sakhis mavlis detox khazes produktsiis samgzavro nakrebs da aseve brendis siakhles sakhis elastiurobis aghdgenda damatenianebel hyaluron shrats naush satsinaagdego mokmetebit ძალიან დიდი მადლობა. ნანო, რაღაც გეჩქარება მგონე სადღაც და სადმე მეტი ხარ? გათხოვილი ქალი ვარ, თათი და ეხლა უსასრულოდ ვერ ჩამოგიჯდები. სად მეტი ხარ? ჩემს ქმართან და მის მეგობრებთან ერთად არიან შეკრებილები და ჩქარება. მართლა მე ანუ დღის განმავლობაში ძალიან მენატრება. არ ვიცი ეს ახლა სიახლის თუ რისი ბრალია თუ ახალი, ანუ რა არ ვიცი რისი ბრალია, მაგრამ ძალიან დამოკიდებული გავხდი მასზე და სულ მინდა რომ ვუყურო და რამე შველებ, არ ვიცი ესე თუ გაგიწევა. არც უნდა გეშველო, სულ ასე უნდა იყოს. მაშინ ახლა უცებ გკითხავ, გარდა ამ ოჯახური სიმყუდროვის, როგორია ახლა შენი სამომავლო გეგმები? აი, რა არის შენი ოცნებები, რისკენაც მეტიხარ? მოკლედ ის ყველაფერი ფუნდამენტი, რაც მთავარია, რომ ჩემი ოჯახი მისთვის არის ოჯახი და მისი ოჯახი ჩემთვის არის ოჯახი. ყველა წევრი ჩვენი ოჯახის არის თბილი, ტკბილი და იქ არანაირი ხელვა არ არსებობს. ეს უკვე არის იმის ძალა წყვილისთვის, რომ წინ წავიდნენ და დაანგრიონ ყველა კედელი, რომელიც მათ უშლის ხელს, რომ იყვნენ უფრო ბედნიერები. მე ხო ესეთი ვარ მიზანდასახული და არაფრის არ მეშინიო. აი, ზუსტად ესეთია ჩემი მეორე ნახევარიც, რომ ყველა მიზნისკენ წავა ძალიან დიდი და ერთად ევლეთ ამ მიზნებს. აუცილებლად, ერთად აუცილებლად. ერთი წამოწვეს პულტიც და მეორე მიაროს ასე არაფერი გამოვა და ერთი წამოწვეს პეროთი და მეორე მიაროს არც ესე გამოვა არაფერი. მე ესე მესმის, რომ ოჯახი არის ორი კაცი. საოცნებო სიბერე როგორია შენთვის? ზღვის პირას ვამბობდი, სხვათა შორის ნახე როგორ იცვლება წამებში ყველაფერი. ვამბობდი რომ მარტო ხელა ვარ, ზღვის პირას ვარ, ბევრი ძაღლი მყავს და წითელი პომადა მისვია, ჭრელი კაბა მაცვია, თქო ჭრელი რაღაცები მაქვს გაფერილი, მაღალ ხმაზე მაქვს მუსიკა და მიდი მოდი ხართ და ეს არის ჩემი ბედნიერება, თქო და ეხა ბოდიშს გიხდით, ეგეთი სახლი აღარ იქნება. მაგრამ ახლა ხომ ვარ ჩვენ სამომავლო გეგმებში მეგობრო. თქვენს გარშემო საერთოდ ჩემი არანაირი გეგმა არ არსებობს. ეს დარჩა საკითხი, რომელიც არ განიხილება, რა თქმა უნდა. ჩემი სახლი ახლა არის პრო ოჯახური სახლი არის, სადაც ყველა თავისი ოთახია, შვილებს, შვილიშვილებს, მეგობრებს და რაღაცნაირი სხვანაირი ზღვის სახლი წარმომიდგენია ჩემი მომავალი. ბევრი ადამიანიც ერთად, რა არ ვიცი და საკურორტო არის და სხვაზე ჩამოდიან ზაფხულში და მე და ჩემი ქმარი ვცხოვრობთ ამ სახლში და არ ვიცი რაღაცნაირი ესეთი შერეული ოცნება მაქვს. მიუხედავად იმისა, რომ უკვე გათხოვილი ხარ და ძალიან ცოტა გაქვს დრო, მოდი ცოტა ხნის წავიდეთ კაფეში ერთად და იქაც გავისაუბროთ. დიდი დრო არ დამჭიროებია რომ მომეფიქრებინა თუ სად უნდა დამეპატეჟა ნანუკა გულუა. როგორ ფიქრობთ, სად თუ არა ოროში, მაგრამ ტრადიციულად აგვიანებს, დარწმუნებული ვარ, რადგან იცით რომ ინტერვიუ და არა უბრალოდ ჩვენი მეგობრული შეხვედრა დროულად მოვა. არ ნანუკა, თათია ბოდიში. ანუ შენ თუ მოხვედი, მე როგორ მოგკლა? კიდე ცოტა დააგვიანე. იცი რა არის, თუ საქმეზეც დაკიკავს და გელოდება, მაშინ კი. მოდი, როგორი ფლიცი გავაკეთოთ, იცი? მე დავიწყებ წინადადებას და შენ დაასრულებ. მასულა. მასი? ნიუ-იორკ. რომ არ დაუბადებულიყავი საქართველოში, დავიბადებოდი? ბრაზილიაში. იმიტომ რომ ვგავარ მათ, იმათ ქალებს. წრელი წელით და იმით. და ტემპერამენტით. ხიჟა, ცხალით მე. რომ არ ყოფილიყავი მსახიობი, ვიქნებოდი? მე ხომ მსახიობი არ ვარ, ჟურნალისტი ვარ და ნაში პირიქით რა, ალბათ ხომ ჟურნალისტი ვიქნებოდი, მომღერალი ვიქნებოდი. ცხოვრებაში ყველაზე მეტად მინდა რომ ვიყო სულ ბედნიერი. რა არის შენთვის ბედნიერება?
ბედნიერება არის, როცა გარშემო ყველა კარგად ყავს, ჯანმრთელი ყავს და უზრუნველი ყავს და შენ-შენი საყვარელი საქმე გაქვს და შესაყვარელ ადამიანთან ხარ. ბავშვობაში მინდოდა რომ? ბავშვობაში მინდოდა რომ ყოფილიყავი ჩაის ფაბრიკის დირექტორი, იმიტომ რომ ყველაფერი ისე უნდა მეკეთებინა და ის უნდა მეკეთებინა, რაცაც აკეთებდა мама ჩემი. თვისება რომელსაც შევცვლიდი? ფეთქებადობა, იშვიათად ფეთქდები, მაგრამ თუ ფეთქდები ძალიან ცუდად. მდგომარეობიდან გამოვდივარ, როცა ჩემი საყვარელი ადამიანი უშვებს იმ შეცდომას და მე ტირის, რომელსაც 20 დღით ადრე ვაფრთხილებდი, რომ ასე თუ არ გააკეთებ და არ მოხდებოდა არა. შეიძლება ხდება ასე? კი. ის რის გარეშეც ვერ წარმომიდგენია. ჩემი ოჯახის, ჩემი მეგობრების და ჩემი ქმრის გარეშე ახლა უკვე. არაფერს შემიძლია ცხოვრება. ის რაც ყველაზე მეტად მომწონს ჩემ თავში. ხასიათში მომწონს, რომ ძალიან სამართლიანია და ვიზუალურად რა მომწონს, რა ვიცი, ყველაფერი თითები. ხელის. ხო? კი. მეც მომწონს. და გაიქურვე ძალამაზი მაგ. ის რაც არ მომწონს. ო, ან დანარჩენი ყველაფერი. ის რაც არ მაქვს და მინდა რომ მქონდეს. გრძელით ხელი ფეხები. ნიფთი, რომელიც სულთან დამაქვს. ტელეფონი, დამტენი, წითელი პომადა. მანქანის გასაღები. სიკვდილით დასჯა გამართლებულია თუ? ძალიან კაცთან გაქ რომანი. ჩემთვის ღმერთი არის. ჩემთვის ღმერთი არის წესიერად ცხოვრების, წესიერად მოქცევის, კეთილსინდისიერების და აი რასაც ვაკეთებ და რისთვისაც ვაკეთებ, იმიტომ ვაკეთებ კარგად, რომ ღმერთი შიში მაქვს და ამის გარეშე ალბათ რა ვიცი, აღარა ვიქნებოდი. წინა ცხოვრებაში ვიყავე. წინა ცხოვრებაში ვინ ვიყავი? წინა ცხოვრებაში ვიყავი? აბა ფახია კახელი არ ვიყავი არანაირად. დაგიმარჯო შენ. ო წინა ცხოვრებაში მართლა ვინ ვიყავი? კი არ მიფიქრი ამაზე. და დაფიქრდი. არ ვიცი ვინმე ულამაზესი ისეთი ქალი ვიქნებოდი. ფრანგი. ტირი როცა? ძალიან ხშირად ტირი. ტირი როცა გული მწყდება, ტირი როცა მწყინს, ტირი როცა სხვას ტკივა, ტირი როცა მე მტკივა და ძალიან ბევრი რაღაცის გამოშენილი არის ტირი. ვიცინი როცა? ყველაფერზე. მიზეზი არ ჭირდება, ვიცინი როცა მიზეზი არ ჭირდება. ვმალავ. საიდუმლოს. ვისას? ჩემსას. და ყველასას. მიკვირს? მიკვირს როდესაც ჩვენ საუკუნეში, ამ საუკუნეში ადამიანებს კარგი ადამიანობა აქვთ შენარჩუნებული. მართლა უკმიყვრს ეს ყველაფერი, კი. ვერ მალავ. ვერანაირ ემოციას. მაღიზიანებს. მაღიზიანებს რო ჭამენ ხრატუნა რაღაცას. მეც მაგიზებს. აი, წარმოვიდგენ რამდენი ცივი იარაღით კლავ ეგეთ ადამიანს. ჭორებს ვიჯერებ თუ? თუ სასიამოვნო ჭორია. თუ კარგი ჭორია ვიჯერებ ჩემ თავზეც ძალიან ბევრჯერ. კი, კი, მართლა. არ ვიმსახურებ რომ? არ ვიმსახურებ რომ ცუდად მომექცნენ ადამიანები. ვნანობ. ჩემი მეგობრებში დაშვებულ შეცდომებს ვნანობ იგივე. იქ დაკარგულ ჩემ ძალიან დიდ დროს ვნანობ, სადაც არ უნდა დამეკარგა ეს დრო. ყველაზე მეტად შემშურდა როდესაც? არასოდეს არავის. გამხდრებისაც არასოდეს არ მსურს, რომ გამხდრები არიან. არც იმისი არ მსურს, ბევრს რო ჭამს და არ სუქდება. მესიზმრება. ყველაზე ხშირად. მესიზმრება ყველაზე ხშირად, რომ ვიღაცა მკლავს, ვიღაცა საიდაღაც მაგდებს, ვიღაცა რაღაცას მიშავებს, მესურის და აი ამას ვაკეთებ. და მე ეჭვიმაქ, რომ გამომაგდებენ ამ დღეებში, იმიტომ რომ მე თვითონ ვერ წყნარდება 2 საათის ეშინია. ამას რო გაგიკეთეს ადამიანი. მცხვენია როცა? მცხვენია როცა რაღაცა ისეთი ინტიმური ადგილი გამომიჩნდება, გადმომივარდება რაღაცა, მცხვენია ადეკვატურად და ბეჭვიანობ როცა?
არ ვარეჭვიანი. Arts ჩემს მეუღლეზე არ ვეჭვიანობ ახლა, იმიტომ რომ ჩემზე უკეთესი გოგო არ არსებობს და თუ ვინმეს ნახავს ჩემზე უკეთეს, მეც გავიცნობდი დიდი სიამოვნებით. ყოყმანო ბროცა. რაღაცა გადაწყვეტილებას ვიღებ ახალს. ძალიან მიჭირს. სიახლის ჩაულებრივი ფობია მაქვს მართლა. ანუ ძალიან დიდხანს ფიქრობ და ვჭოჭმანო ყველა სიახლეზე ჩემს ცხოვრებაში. სიტყვა, რომელსაც ყველაზე ხშირად ვიყენებ. ვაფრენ სამბოლო დროს. კი, ყველაფერზე ვაფრენ რაღაც. და ახამ შეამჩნია, მე არ ვიცოდი რომ სიტყვას ესე ხმარობ ხშირად და მითხრა რომ რა ყველაფერზე აფრენო და ანუ კიდევ ხვდები რომ ვაფრენ სიტყვას ხმარობ ხშირად. ჩემ თავს ღალატობ როცა. ჩემ თავს ღალატობ როცა. აი, იმიტომ რომ შენ და ღალატი რაღაც პარალელი ვერ გამოდის. აა, ჩემ თავს ღალატობ როცა დავიფიცებ და იმ ფიცს ვარღვევ. იშვიათად, მაგრამ ყოფილა, ხო? აი, როდის იფიცებ რა შემთხვევაში? როცა დიეტას ვიწყებ. მართლა, დიდი ხნის მერე ჩემზე მინდა თქვა, ეს იქნება კითხვა ყველა რესპონდენტისთვის. ძალიან მაგარი კითხვა არის, ერთადერთი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ჩემთვის, რომ თქვან კარგი ადამიანი იყო, იმიტომ რომ მართლა კარგი ადამიანი ვარ და ყველაფერს ვაკეთებ იმისთვის, რომ ეს თქვან ადამიანებმა და თქვან რა, რომ კარგი ადამიანი ვიყავ, ეგ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება იქაც ჩემთვის, ესე მგონია. დარწმუნებული ვარ, რომ ასე იქნება. ხი, ისე წავიდეთ, რომ ელარჯი არ მევირთო? ელარჯი. სადა ვართ? უროში ვართ. 200-ჯერ რო გითხარი, რომ ასეთი მეგრული სამზარეულო არსად არ არსებობს. ხო და ცოტა ხანს დავრჩეთ. დავრჩეთ. გაგვიმარჯოს. გაგვიმარჯოს.